ეს ადას ეკლესიის შესასვლელი ბიარი ალამბინურ გამოგეთო და მოსასვლელთან შეიძლება. ხობის მუნიციპალიტეტში ხეთის ადმინისტრაციული ეთეოში გავაკეთეთ ბეტონის საფარი. ეს 2014 წელს, როდესაც მოსახლეობასთან ჰქონდა შეხვედრა, მაშინ იყო დაპირება იმისა, როგორც კი ჭარბი თანხა შემოვიდოდა ხობის მუნიციპალიტეტში, ეს პროექტი განხორციელდა ადგილობრივი ბიუჯეტით. პროექტის ღირებულება არის 153,000 ლარი. და მინდა გითხრათ, რომ როგორც ბეტონის საფარი, ასევე გაკეთდა ცხაური, ასევე ამოიწმინდა სანიაღვრე არხები. ეხლა საუბრობთ იმაზე და მაგ მოსახლეობასთან შეხვედრა, როგორ დავასუფთავოთ ჩვენი ქალაქი, როგორ მოუვაროთ სოფელს და ძალიან მნიშვნელოვანია და კარგი გზა გაკეთა. აქ არის მთავარანგელოზი და ეკლესია, ხარებსოდნეობის მუზეუმი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზა იყო და მოსახლეობასთან გვაქვს შეხვედრა, როგორ დავგეგმოთ და როგორ განავითაროთ შემდეგში, რა პრიორიტეტები იქნება მოსახლეობისთან დაკვეთით, აი ეს ყველაფერი აბსოლუტურად განხორციელდება. ყველა მიცის, რა მდგომარეობა იყო აქ ადრე. მიცვალებულის ამოტანა მანქანას ამოსვლა უწირდა წვემიან ამინდებში. ბოლო-ბოლო როგორც იქნა, გადაწყდა ეს საკითხი რაიონის მთავრობამ. გადაწყვიტა ჩვენ სასიკეთოდ და მოსახლეობის და ხეთის და პირველი მაისის ნახევარზე მეტი აქ ასაფლავებს თავიანთ მიცვალებულს და მადლობის მეტი რა გვეთქვის. დიდი მადლობა რაიონის ხელმძღვანელობას, ეს გადაწყვიტა. კალამაზდა მთავარანგელოზთა ქუჩა, ეკლესიის გზა გაკეთდა, უჭირდა მანქანებს ამოსვლა, ვერ ამოდიოდა. მადლობა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მეტი რა მეთქმის, ყმაყოფილია სოფელი, ახალებული არის ყველაფრით და ღმერთმა დალოცოს. აი ეს ეკეთება კარგს რო გააკეთებს ხალხისთვის, სოფლისთვის. სულ ყველას მადლობა.